Batumshiki Naționalul Rimod Robidan, Merobis candidat, Gheorghi Diasamidze, Iknebat, Globroi, Tit Martolobis, Arčonobis, Singegi, Ugulam, Mihail Majavarian, Madras Kalkis, Majoritari deputat, Obis candidat, Abit Saradines, Kamasuis Ros, Partijas Lideri, Magasa, Kutrabuli, Urad Gabezina, Sarčono, Čeknil, Aratanebar, Pirobeb, Zegama, Hulis. Merab Colukite, Saubrom, Sahla, Batumidan, Merab Eterchihan. Naționalul მოძრაობა ბათუმში არის პირველი პოლიტიკური პარტია, რომელმაც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის მერობისა და მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატები ოფიციალურად წარადგინა. Დღეს ცნობილი გახდა სასტუმრო შერატონში გამართულ პრეზენტაციაზე, რომ ბათუმის მერობისთვის ნაციონალური მოძრაობიდან გიორგი დიასამიძე იბრძოლებს. Ის არის პროფესიით ექიმი და ორი მოწვევის ბათუმის საკრებულოს წევრი. Რაც შეეხება მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატებს, 10 ოლქიდან ნაციონალურმა მოძრაობამ კანდიდატები მხოლოდ 8 și წარადგინა და ორ მათგანში აპირებს რომ შემდგომში წარადგინოს. Დღეს არ ყოფილა პარტიული სიის პრეზენტაცია, თუმცა ცნობილი გახდა რომ სიას სათავეში ჩაუდგება გიორგი კირთაძე, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ასევე ბათუმის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარე. Ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ყველგან და ამ შემთხვევაში ბათუმში აუცილებლად იბრძოლებს გამარჯვებისთვის, იბრძოლებს იმიტომ რომ ჩვენ ყავს ძალიან ღირსეული მერობის კანდიდატი, იბრძოლებს იმიტომ რომ ჩვენ ასევე ყავს ძალიან ღირსეული კანდიდატები მაჟორიტარულ ოლქებში წარმოდგენილი. Ჩვენ გვაქვს ბევრი კარგი საქმე გაკეთებული ჩვენი ქალაქისთვის ბოლო წლების განმავლობაში. Იქნება ძალიან საინტერესო წინა საარჩევნო კამპანია, მე ვფიქრობ ეს იქნება ძალიან საინტერესო დებატები ცავზე, იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი იქნება ისე ღირსებით და აზათიანად როგორც ჩვენ ქალაქზე გადდება. Ჩეხება შანსებს, შანსები დამოკიდებულია ამომრჩევლების ნებაზე. Კანდიდატების წარდგენის ოფიციალურ ცერემონიალს ესწრებოდა გიგი უგულავა. Მისი განცხადებით პარტიას აქვს შანსები, რომ სერიოზულ წარმატებას მიაღწიოს, რადგან ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარ შეცდომებზე ბევრი რამ ისწავლა და შესაბამისად მის მიმართ ნდობა მოსახლეობაში მატულობს. Მთავარია ბათუმელებმა შეაფასონ ჩვენი კანდიდატები და თავარია ჩვენმა კანდიდატებმა დაარწმუნონ ბათუმელები, რომ ქვეყანას და ბათუმს ამუშავება ჭირდება. Ჭირდება რეალურად ამუშავება ქვეყნის, ქალაქის და არა კვერცხების ამუშავება, რაც ერთადერთი დაპირებაა ჯერჯერობით მთავრობის მხრიდან. Ჩვენ ყველანი ვგრძნობთ პრობლემებს, ჩვენ ყველანი ვხედავთ პრობლემებს. Magram თავრობა არ გვეუბნება თუ როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემები. Ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებთან დაკავშირებით პირველი კომენტარები გაკეთდა პარტიის ოპონენტების მხრიდან. ქართულ ოცნებაში მიიჩნევენ რომ ნაციონალურ მოძრაობას აქვს მინიმალური შანსი რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ბათუმში წარმატებას მიაღწიოს. Გასაგებია რომ იციან მათი შესაძლებლობები, აქედან გამომდინარე მე დიდ პატივს ვცემ გიას, ვიცნობ დიდი ხანია, მაგრამ გია არის ყველაზე ნაკლებად ცნობადი სახე, ვიდრე ის სამეული რაც ყავთ თქვა პილოსიაში და თქვა ყავთ მაჟორიტარებად, მაგრამ იციან რომ მერს ვერ გაიყონებენ, აქედან გამომდინარე არ უნდათ რომ დაკარგონ ადამიანებს და ყველას უნდა რომ სიაში მოხვდეს. მათ მერობის კანდიდატს გიორგის და სხვა დანარჩენ სის დაუშვათ იგივე მეორე მესამე ნომერს, მე ვფიქრობ რომ არანაირი შანსი არ ექნება, ერთი მიზეზის გამო მოსახლეობას ყელში ამოუვიდა ამათი დადგმული სპექტაკლები. Ერთი მხარისაც ეგრეთ წოდებული საპარლამენტო ოპოზიციისაც და მეორე მხარისაც ეგრეთ წოდებული ხელისუფლების. Როგორც გითხარით, ნაციონალური მოძრაობა ბათუმში არის პირველი პოლიტიკური პარტია, რომელმაც ოფიციალურად წარადგინა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის ბათუმის მერობისა და მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატები. Როდის წარადგენენ კანდიდატებს სხვა პარტიები ჯერჯერობით უცნობია. ნაციონალური მოძრაობის მერ ბათუმში წარადგენილი კანდიდატები